მოგესალმებით კოლეგებო. Სანამ პატარა მოხსენებას გავაკეთებდე გარემოსდაცვის საკითხებზე, ქალბატონ ანაწექლიძეს მინდა გამოვეხმაურო, რომ ქალბატონ ანა, მეგონა რომ ბოლოში დაგწყევლიდით და გაუგებარია, რატომ გონიათ, რომ პარლამენტის ტრიბუნა არის ადგილი, საიდანაც უნდა ლანძღოთ საქართველოს მოქალაქეები და ლანძღოთ თქვენი კოლეგები. Კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ გაითავისოთ, რა არის პარლამენტი და საპარლამენტო საქმიანობაში სხვა კუთხითაც ჩაერთოთ. Da, მათ შორის მოისმინოთ ინფორმაცია, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ საქართველოს პარლამენტის წევრებს და მოსახლეობას. Ძალიან მნიშვნელოვანია ის გზა, რომელიც საქართველოს აღცხრების ხელშეკრულების განხორციელების კუთხით აქვს აღებული და მათ შორის მიმართულება, რომელსაც გარემოს დაცვა და ბუნების რესურსების მდგრად მიმართვა ქვია. Ჩვენი გუნდის აქტიური პოლიტიკური ნების შედეგია ის, რომ დღეს ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების პრევენციის აქტიური კონტროლი მიმდინარეობს. Am კუთხით მინდა მოგახსენოთ, რომ ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მეათე მოწვევის პარლამენტმა მიიღო კანონი გარემოსდაცვითი ზიანის შესახებ, რომელიც ასოცირების ხელშეკრულების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, აქტიური კონტროლი დაიწყო იმ საწარმოების, რომელსაც არ აქვთ მოწესრიგებული ტექნოლოგიური ციკლი და ამით აბინძურებენ პერმანენტულად ატმოსფერულ ჰაერს, რაც პირდაპირ კავშირშია ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობასთან. Ბოლო თვეების განმავლობაში დაახლოებით 50-მდე ობიექტი იქნა შემოწმებული და აქედან 23 იქნა შემოწმებული ქალაქ რუსთავში. Ამ აქტიური მონიტორინგის შედეგად, რომელშიც საქართველოს პარლამენტიც აქტიურად იყო ჩართული, გამოვლინდა მთელი ლიგი საკითხები, რომელსაც საქართველოს პარლამენტი, მთავრობა, რუსთავის ხელისუფლება ბიზნესთან ერთად აქტიურად აწესრიგებს. Იმისთვის, რომ ასოცირების ახალი რეგულირების და ევროკავშირის რეგულაციების აი ამ რთულ გზაზე ხელი შეეწყოს ბიზნეს ერთის მხრივ, რომ გამოასწოროს საწარმოო პროცესი და მეორეს მხრივ ატმოსფერული ჰაერი იყოს სუფთა და ჯანმრთელობისთვის ადეკვატური. ამისთვის მრავალმილიონიანი ინვესტირება უწევს ბიზნეს და ეს ყველაფერი ხდება სახელმწიფოს მონიტორინგის საფუძველზე. Და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უკვე წლის ბოლოს აღარ გვექნება გამოვლენები დარღვევების, უკვე არის დადებითი დინამიკა, საწარმოთა უმრავლესობა სვლის საწარმოო ციკლს იმისთვის, რომ თვით მონიტორინგის სისტემა იქნეს დაყენებული და ის სავალალო შედეგები, რომლებიც წლების განმავლობაში ჰქონდა არაერთ ინდუსტრიულ ქალაქში, მათ შორის ქალაქ რუსტავში, ერთხელ და სამუდამოდ მოწესრიგდეს. ამის თაობაზე ინფორმაციას პერიოდულად გავაცნობთ საზოგადოებას და ამასთანავე მინდა ვთქვა, რომ ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების კუთხით კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან კანონს მივიღებთ ჩვენ დღეს მესამე მოსმენით. Ეს არის ამტვარებადი მასალის კონტროლი, რაც თბილისში უკვე ორი წელია მოქმედებს და სველი წესით სამშენებლო მასალის დაუმუშავებლობა, ასევე ტრანსპორტირება გადაუხურავი წესით, სამშენებლო მოედნებზე ამტვარებადი მასალის განთავსება გადაუხურავი წესით გახდება მთელი საქართველოს მასშტაბით სამართალდამღვევის ობიექტი, რაც კიდევ ერთხელ ახას უსვამს იმას, რომ ძალიან ბევრი კეთდება იმისთვის, რომ ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობა მთელ ქვეყანაში იქნეს ეფექტიანად გაუმჯობესებული. Ძალიან დიდი მადლობა.